მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. რა მოიჩქარეს თქვენკენ? რა მოვლენა? რა სიტუაცია? გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშედაი ესეთი ინფორმაცია. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. რაც არ უნდა მოხდეს, თქვენთვის უცხო აღარ იქნება ის სიტუაცია და გეცოდინებათ, როგორ მოიქცეთ. თქვენთვის გაიშლება ლენორმანი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება აი ეს ინფორმაცია. ესე იგი, საუბრობთ ასეთ თემაზე: რა მოიჩქარეს თქვენკენ? რა მოიჩქარეს თქვენკენ? რა მოვლენა? რა სიტუაცია? მოდით ჯერ ვკითხოთ ლენორმანს, როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ? როგორ ხედავთ? შეყვარებული მამაკაცი, ეხლა ვინც მიყურებს, ეს მამაკაცს ეხება. შეყვარებული მამაკაცი. აბა ვნახოთ, როგორ, რა სიტუაციაში ხედავთ თქვენ ეხლა? რა სიტუაციაში? ეს არის ხმლების რვიანი. არ იცით, როგორ მოიქცეთ, რაღაც გამოუვალ მდგომარეობაში ხართ. ფიქრობთ გამოსავალზე, მაგრამ გამოსავალს ვერ ხედავთ. რატომ გაქვთ ზურგი შექცეული ტაძრისკენ? რატომ ხართ ზურგი შექცეული ტაძრისკენ? აუცილებლად ჩემო კარგო, დადექით სამყაროსთან ახლოს, რომ სამყაროდან მადლი გადმოვიდეს თქვენზე. თქვენ იმდენად ხართ ჩაკეტილი, იმდენად ხართ მთლიანად გადართული მიწიერ ყოფით საკითხებზე, რომ საერთოდ დაგვიწყნიათ სამყაროს დაუწერელი კანონები, რომ თქვენ უნდა გახსოვდეთ სამყარო იმისათვის, რომ სამყაროს ახსოვდეთ თქვენ. თქვენ ხართ, რო იყვნენ ამ მიწიერი პრობლემების ანაბარა. მარტო თქვენ ვერ გაგიძნელდებათ უბრალოდ მარტო თქვენ ცხოვრება, იცით? თუ სამყაროს რაღაცა ხელწაკრა თუ არ გეკნებათ მისი თანადგომა, ანუ მადლი. შეიძლება რაღაც წარმატებული იყოთ ფინანსური მიმართულებით, აქეთ იქით, მაგრამ ზოგჯერ შეიძლება ისე დაგჭირდეთ აი სამყაროს თანადგომა, ხელის წაკვრა, დახმარება, მხარში დგომა, და ეს არ იქნება. რატომ? იმიტომ რომ აი ასეთ დროს სამყაროდან მადლი არ გადმოედინება თქვენზე. რის გამო? ეს არის მიზეზი, რომ თქვენ მიწიერი ყოფითი საკითხებით ცხოვრობთ მხოლოდ და არ გახსოვთ არც ეკლესია, არც ტაძარი, არც სული, არც ღმერთი და ასე შემდეგ. ვნახოთ ახლა, როგორ გიმართლებთ თქვენ პირად ურთიერთობაში. როგორ გიმართლებთ? აქ ამოვიდა ექვსიანის თასები. ყველაფერი კარგად იყო. წარსულია ეს. ყველაფერი კარგად იყო. წარსული და აი ეხლანდელი აწმყო. და ვნახოთ, აბა ექვსიანის თასები, ეს არის ძალიან ცივი რომანტიკული ურთიერთობა, ძალიან და კმაყოფილი ხართ თქვენი ბედის, თქვენი ცხოვრების. აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. შემდეგ გზების გაყოფა ნახეთ. აი გზების გაყოფა. კალბატონი გადის. აბა ვნახოთ, რამდენად პაუზა ეს თუ სამუდამოდ გასვლა. ნახეთ რა ჩანს. გასუფთავება ხდება რაღაც უარყოფითი ენერგიებისგან. ეს სივრცე, თქვენი პირადი ცხოვრების სივრცე, ანუ ბალასტისგან. სამყარომ ესე ჩათვალა საჭიროდ და მიზანშეწონილა თქვენთვის ისევ, რომ აი ეს თქვენი სივრცე, პირადი ცხოვრების სივრცე გასუფთავებულიყო. ვნახოთ, აბა რამდენად არის ეს დიდი ხნით. პაუზა არის თუ სამუდამოდ?
როგორ ხედავთ თქვენ ამ პიროვნებასთან ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა? ნახოთ. აი ნახეთ, აქ ამოვიდა ცხრიანის მონეტები. თქვენ ჩამხართ მარტო რაღაცა პერიოდი. თქვენი ერთად მისი დაბრუნების პერსპექტივა, ნახოთ აბა. მისი დაბრუნების პერსპექტივა. ქალის მხრიდან რაღაც ქალური პოლიტიკა, ეშმაკური პოლიტიკა, დიპლომატიური პოლიტიკა თქვენს მიმართ. ის კმაყოფილია თავისი აი ამ საქციელით. ეს რაც მოიჩქარის აი ახლა თქვენს აი ამ უახლოვეს ცხოვრებაში, იმას გეუბნებით. როგორ ხედავს ამ ქალს ლენორმანი თქვენს ცხოვრებაში? მგონი ხედავთ, რომ თქვენს თვალწინ ვიღებ არგანებს. როგორ ხედავს ამ ქალს თქვენს ცხოვრებაში? ეს არის რვიანი კვერთხების რვიანი. თქვენ ძალიან დიდი ძალისხმევა მოგიწევთ, ძალიან დიდი ძალისხმევა, რომ აღადგინოთ ეს ურთიერთობა. მგონი ხედავთ, რომ ხელა ბარიერია, ხო? ნახეთ, ბარიერი თქვენ შორის წარმოშობილი. და ნახოთ, რას გახვალთ თქვენ აი ამ მცდელობით, რას მიაღწევთ? რას მიაღწევთ? იცით, თქვენთან მოდის რაღაცა ისეთი ინფორმაცია, მოიჩქარეს რაღაც ისეთი ინფორმაცია. შეიძლება მამაკაცისგან, ნუ რაღაცა ისეთი არასასურველი ინფორმაცია მოდის თქვენკენ, რომელიც რაღაცა გაფრთხილებას ავით, თუ რაღაცა ისეთი ინფორმაცია არ გესიამოვნებათ, ყოველ შემთხვევაში რაღაცნაირად არ გესიამოვნებათ. ეს არის რაღაც ისეთი ნეგატიური, ცოტა ისეთი ნეგატიური ენერგია მოდის აი ამ კაცისგან. ეს არის კვერთხების მამაკაცი. მოდით ახლა შევხედოთ ჩვენ ამას ასე. ვინაიდან ასეთი ინფორმაცია მოდის წარსულიდან და ეხლაც გრძელდება. და მოდით ნახოთ უახლოვეს დღეებში რა მოიჩქარეს თქვენკენ, რა მოვლენა. რა მოვლენა მოიჩქარეს? სიცრუე. ვიღაცა ხალატობთ, ვიღაცისგან გულის გატეხვა, ვიღაცისგან რაღაც ნეგატიური ინფორმაცია მოდის. ეხლა როგორც ხედავ, ეს ინფორმაცია ეკუთვნის მამაკაცს. მამაკაცებო, ვინც მიყურებთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. თუ თქვა რაღაცა ნაწილი რეზონირდა თქვენთან და რაღაც ქვეცნობირად გრძნობთ, რომ აი ესეთი განვითარება ექნება, მაშინ ეს იგი ეს თქვენია. ხო, თქვენკენ მოდის რაღაცა ესეთი სიცრუე ვიღაცის მხრიდან. რა სიტუაცია მოიჩქარეს თქვენთან? ესე იგი, რა მოვლენა მოიჩქარეს და რა სიტუაცია მოიჩქარეს? ქალბატონის მხრიდან რაღაცა იმედის გაცრუება, ემოციური გარღვევა. თქვენი გრძნობები ამ ქალბატონის მიმართ, ნახოთ აბა. თქვენი გრძნობები ამ ქალბატონის მიმართ, საუბარი გაქვთ ამ ქალბატონზე. შვიდიანი მონეტები. ეს არის, იცით როგორი სიტუაცია, რაღაცას ენერგიას რო ჩადებთ რაღაცა ურთიერთობაში და რო ელოდებით აი ამ ურთიერთობიდან რაღაცა შედეგის მიღებას და არადა არ ჩანს ეს შედეგი. და საუბარი გაქვთ ამის შესახებ და გულის წყვეტა. და რას ფიქრობთ თქვენ ამ ურთიერთობაზე? ექვსიანის მონეტები. ნუ თქვენ ფიქრობთ, რომ კიდევ გაქვთ იმედი რაღაც, რომ რაღაც აღდგება ურთიერთობა და აი ამით იმედებთ თავს. თუმცა გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში სხვა ადამიანიც, რომელიც მოახდენს თქვენს გადაწონვას, თუ როგორ ვთქვა, გადაბირებას, თქვენ მოწონებას, მოგაწონებთ, ასე ვთქვათ, თავს მოახერხებს ის ქალბატონი, რომ თქვენი გული დაიპყროს და აი გექნებათ ორი არჩევანი აი ამ ძველსა და იმ ახალს შორის. მოდით ნახოთ იმ ახალთან, აბა, ნახოთ როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა იმ ახალთან.
მინდა გითხრათ, რომ ის ახალი მთლიანად გადაწონის აი ამ ძველი ურთიერთობის ნოსტალგიას და ძველი ურთიერთობის ფიქრებს. ეს იქნება დიდი ტოლვა ახალი პარტნიორის მიმართ და დიდი სურვილი და ინტერესი. და როგორ გაგრძელდება, ვნახოთ ეს ახალი ურთიერთობა თქვენ ცხოვრებაში. ექვსიანის ხმლები, თქვენ მთლიანად გადაერთვებით ამ ურთიერთობაზე და ეს იქნება სტაბილური ურთიერთობა თქვენ ცხოვრებაში. თქვენი მარტოობა, თქვენი ასე ვთქვათ, მარტოობას, აი თქვენს მარტოობას დაესმევა წერტილი და ამ ურთიერთობას ხედავს როგორც ახალი ამოსუნ თქვა თქვენს ცხოვრებაში, ახალი დაბადება, რაღაც ახალი გზები, ახალი სინათლე თქვენს ცხოვრებაში და ახალი იმედი. და მოდით ნახოთ დიდ ლენორმანსაც შევეკითხოთ. როგორ ხედავთ თქვენ, მამაკაცებო, ვიზედაც ახლა რეზონირდა ეს ინფორმაცია, როგორ ხედავთ თქვენ ამ ახალ ურთიერთობაში? ძველმა ურთიერთობამ დავინახე რა დღეშიც შეგაგდოთ და როგორც ხართ თქვენ ძველი ქალბატონის მიმართ განწყობილი და როგორ მოდიხართ მისგან და აბა ახალ ურთიერთობასთან როგორ აგეწყობა თქვენ ურთიერთობა, ვნახოთ ამ ახალ ლენორმანში. ძალიან ღელავ ოთ ჯერ მევნახა. აი, ნახეთ. აი ასე აგეწყობათ. ახალი გზა, ახალი მიმართულება, ახალი ურთიერთობა, ყველაფერი ახალი. სტაბილური ურთიერთობა, რაც თავარია. იცით, პირად ურთიერთობაში რომ მოგემართებათ ხელი, ეს აისახება თქვენს ფინანსურ მდგომარეობაზედაც. შვენიერი ინფორმაცია მინდა გითხრათ თქვენთვის, შვენიერი. აი ეს მოიჩქარეს თქვენთვის. ასე რომ შემოკარგებულ შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, შეინახოთ. ეს იმუშავებს ეს პროგრამა თქვენთან მიმართებაში. ესე იგი, ეს პირველი ვარიანტი იყო მამაკაცებისთვის. ვიზერაც რეზონირდებოდა, თვითონ მივხვდებოდა ახლა ეს მამაკაცი. მეორე ვარიანტი ვნახოთ ახლა, მეორე ვარიანტია. როგორ ხედავს მეორე ვარიანტს? მეორე ვარიანტისთვის რა მოიჩქარეს თქვენკენ, რა მოვლენა, რა სიტუაცია? როგორ ხედავთ თქვენ? რა მოვლენა, რა სიტუაცია? ეს ქალბატონებისთვის არის. ქალბატონის ცხოვრებაში ჩანს რაღაც ახალი ციკლი, ახალი პერიოდი იწყება მის ცხოვრებაში, პირად ურთიერთობაში. რაღაცა მთავრდება ერთის მხრივ, რაღაცას ესმევა წერტილი და ეს წერტილი სულაც არ არის თქვენთვის ცუდი. ეს ალბათ ესია საჭირო სამყარო ესეთვის საჭიროდ. შეიძლება ახლა თქვენ თქვათ, რომ რას ვბოდავ, მე მინდა ეს ადამიანი და როგორ თუ წერტილი უნდა დაესვას, მე მოვხვდები და ასე შემდეგ. იცით რა არის სამყარო? ძალიან კარგად იცის, რომ თქვენ არც მოვხვდებით, არც არაფერი, თქვენ გააგრძელებთ თქვენს გზას და შეიძლება უკეთესიც კი გამოჩნდეს ვინმე, იმდენად რომ შეიძლება დაგავიწყოთ საერთოდ ეს პიროვნება. მოდით ნახოთ, აბა ჯერ ვნახოთ რა მოიჩქარეს ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ორი კარტი მქონდია ამოღებული. რა მოიჩქარეს ამ პიროვნებასთან დაკავშირებით? მიდრო ეს სულ რაღაცა ახალი, აი ეხლა ხდება. შეიძლება რაღაცა ცოტა წარსული, იმიტომ რომ ახალს ვერ ხედავს ჯერ. ეხლა ესე ხედავთ ლენორმანი, აბა ნახოთ რა მოიჩქარეს ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ჩანს შვიდიანის მონეტები. ეს არის გულის წყვეტა ამ ურთიერთობაზე, საუბარი, ფიქრი. და თქვენი გრძნობები ვნახოთ ერთი ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები მიმართული იყო ამ პიროვნების მიმართ, რომ უნდა დაოჯახებულიყავით, უნდა ყოფილიყავით ერთად, მაგრამ არ მოხდა ესე. თქვენი სურვილი იყო მიმართული აი მხოლოდ ამისკენ, რომ ყოფილიყავით ერთად. მისი გრძნობები თქვენს მიმართ მხოლოდ სიცრუე, მხოლოდ იმედგაცრუება.
ამ კარტის მიღმა ჩანს ამ კარტის მიღმა ჩანს ტყუილი ციცრუე მატყუარა ადამიანი. თქვენ როგორ გხედავთ აი ეხლა? თქვენ როგორ გხედავთ ეხლა ლენორმანი? თქვენ როგორ გხედავთ ეხლა ლენორმანი? ხართ ძალიან დაძგუნული, ეს არის ზერვიანის ხმლები, არ იცით როგორ მოიქცეთ, რაღაც გამოუვალ მდგომარეობაში ხართ, გიჭირთ გამოსვლა, გიჭირთ ამ ადამიანისგან ვიტყვიან ხელის გაშვება და ამისგან წასვლა, თუ მისი წასვლა თქვენგან, ძალიან გიჭირთ ამის გაფიქრებაც კი, მაგრამ რას ვიზავთ, ფაქტის სახეზია და აბა ვნახოთ სამყაროს შევეკითხოთ, შეკითხვები მომდის სპონტანურად. სამყაროს შევეკითხოთ, რამდენად იყო ეს მამაკაცი თქვენი. სამყარო იცით რა არის, აი აქ ჩანს ესეთი ინფორმაცია, სანამ იყო, კარგად იყო თქვენთან და იცით რა არის, იმედი ჰქონდათ თქვენ, რომ აი ამ პიროვნება იქნებოდა და მეტი სხვა არავინ. ბედნიერად გრძნობდით თავს ყველანაირად. ამ პიროვნებას ან პირადი ურთიერთობა რო ქონდათ, კარგად ფინანსურადაც კარგად იყავით, საქმეც კარგად მიგდიოდათ და ყველანაირად. და აბა ვნახოთ რა მოიჩქარის ახლა თქვენკენ, რა მოვლენა მოიჩქარის. ეს არის ცხრიანის კვერთხები. თქვენი გამოყოჩაღება ჩანს, ანუ ეს უკვე კარგია, თქვენ უკვე რეალურად შეხედავთ, შეიძლება აი ამ გაშლის მერე ეს დაგეხმარება თქვენ, რომ რაღაცა ძალები მონახოთ თქვენს თავში, თქვენი ენერგია ჩანს და ახალი ენთუზიაზმი. ეს ძალიან კარგია. რაღაცა საქმეს კიდებთ ხელს, შეიძლება ის პირადი ურთიერთობაც იყოს, მაგრამ ჯერ სხვა რომ არ ჩანს. აბა ვნახოთ ახალი სიტუაცია, რა სიტუაცია მოიჩქარეს თქვენკენ. შვიდიანის კვერთხები, ხო, ნუ გასაგებია ეს თქვენი ძველი ურთიერთობიდან გასვლა ჩანს. რა შემოდის თქვენკენ, აბა ვნახოთ შვიდიანის თასები. ნუ ჯერ ხართ ესეთ ბურანში, რა მოხდა, კიდევ რაღაც ინერციით მოდის აი ეს ფიქრები და ოცნებებში ხართ. ოცნებები არ გვინდა, რეალურ მოქმედებაზე უნდა გადახვიდეთ. მოიგრიბეთ ენერგია, მოიგრიბეთ ხალისი და პოზიტივი, გაიღიმეთ, დაივიწყეთ ეს რაც მოხდა, გაუშვით წარსულში და იცით განეწყვეთ პოზიტიური იმედით, რომ ყველაფერი კარგად იქნება. რწმენით აღივსეთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, რომ გამოშდება თქვენ ცხოვრებაში იმაზე უფრო მეტად კარგი პიროვნება, ვიდრე ის იყო, უფრო ერთგული, უფრო მსრუნველი, უფრო მოსიყვარულე. აი ნახეთ, ამოდის აი აქ რვიანის მონეტები მინდა გითხრათ, რომ გასაღები თქვენს ხელთ არის, თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების საჭეთმყრობელი. თქვენ შეგიძლიათ მხოლოდ თქვენი ცხოვრების იმ გზით წარმართვა, რომელი გზაც თქვენ გაწყობთ. გესმით? გასაღები ბედნიერების მონტანი ნახეთ. აი ბედნიერების მონტანი, ოქროს გასაღებია, ესა ოქროს ბეჭედია ზედ მიბმული ამ გასაღებზე. გამოიყენეთ ეს შანსი, ეს პერიოდი, როცა გამოჩნდა რაღაც, გამოჩნდება მინიშნებები, გამოჩნდება და ყურადღებით იყავით თქვენ ამ მინიშნებების მიმართ. ეს მინიშნებები თქვენ დაგეხმარებათ და უნდა გამოიყენოთ აი ეს ნიშნები თქვენი მომავალი, უფრო ბედნიერი მომავლისთვის. ვნახოთ როგორი ბედნიერი მომავალი მოდის თქვენკენ, ძალიან ღელავ, ამიტომ ჯერ მევნახავ. როგორი ბედნიერი მომავალი მოდის თქვენთვის? აი ნახეთ, არ დამჭირდა დამალვა არკანის. ეს არის, გეტყვით ახლავე, ეს არის მონეტების 10-იანი, ეს არის მართლაც ბედნიერი მომავალი. ჯერ დაფარულია ინფორმაცია, ჯერ თქვენ არ იცით ამის შესახებ, მაგრამ ეს მოიაზრება და ოჯახებასთან, უძრავი ქონების ყიდვასთან, სახლის შეძენა, რაღაც აი რაც ეხება ფუძეს, გესმით? თქვენს დაფუძნებას, თქვენს გაბედნიერებას, თქვენს დაოჯახებას, ყველაფერი ეს აი ასოცირდება აი ამ არკანთან.
მოდით ახლა შევეკითხოთ ჩვენ სკეთილ დასტას ლენორმანს. ესე იგი, თქვენთვის გაიშალა პატარა ლენორმანი და ახლა დიდი ლენორმანით დავაგვირგვინოთ ეს ინფორმაცია. როგორც დიდ შოთარუ საველს უწერია, ჯერ მწარე ჭამე კვლავ ტკბილი, ისა ჯერ მწარე ჭამე კვლავ ტკბილი, ხო, თუ ეძებ გემოვნებასა. იცით რა არის, აქ კარგია და პირველ ვარიანტში ესე გამოვიდა, რომ რაღაცა მწარე წარსულია და მერე ეს ყველაფერი რაღაცა ინდური ფილმივით კარგად გრძელდება და კარგად მთავრდება, გესმით? ეს უკვე კარგია, ვიდრე კარგად ყოფილიყავით და მერე რაღაცა სიმწარე მოსულიყო. ესე იგი, ძალიან ლოგიკური განვითარება აქვს ამ ყველაფერს. თქვენი მწარე წარსული ვითარდება მოვლენები და ძალიან კარგი ინფორმაცია მოდის მეორე ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტი იყო მამაკაცისთვის, მეორე ვარიანტი აშკარად ქალბატონისთვის არის. ნახოთ ახლა დიდი ლენორმანისგან რა ინფორმაცია იქნება მეორე ვარიანტისთვის. თქვენ მართლაც დიდი ბედნიერება გელოდებათ. ეს არის ფორტუნა. თქვენი თავის კმაყოფილი იქნებით, თქვენი ნაბიჯების კმაყოფილი იქნებით. და თასების ექვსიანი მადლი, ღვთის მადლი გამოდის თქვენზე. აი ესეთი შვენიერი ინფორმაცია მეორე ვარიანტისთვის. იღბალი თქვენს მხარეს არის, ფორტუნა თქვენს მხარეს არის, სამყარო გვერდით გიდგათ. აი ესეთი ინფორმაცია იყო შემოკარგებო ორ ვარიანტად და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: რა მოიჩქარეს თქვენკენ, რა მოვლენა, რა სიტუაცია. აი ეს მოვლენა მოიჩქარის: ბედნიერება, სიხარული, დაოჯახება, უძრავი ქონების შეძენაც არ არის გამორიცხული, წარმატება და თქვენ ცხოვრებაში პირველ ვარიანტში და მეორე ვარიანტში ახალი ცხოვრებისეული ციკლი იწყება და ეს ახალი ცხოვრებისეული ციკლი მოგიტანთ თქვენ ბედნიერებას. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. ინფორმაცია მოგაწოდათ ლენორმანმა. მინდა მადლობა გითხრათ ყველას, ვინც მიყურეთ, ვინც მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ვირტუალურად თქვენ სხვა საშუალება არ გაქვთ. შეგახსენებთ პერსონალურად აროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ეს ინფორმაცია წერია ყოველი ვიდეოს ქვემოთ. იქ აპლიკაციებიც არის მითითებული, რომელი აპლიკაციით მოხდება გასაუბრება, რომელიც თქვენ გაწყობთ იქიდან დამიმესიჯეთ, მომწერეთ, დამირეკეთ, დავთქვათ თქვენთვის დრო და საათი და გავშალოთ თქვენთვის აი თქვენს კონკრეტულ შეკითხვებზე. რა თქმა უნდა, მეც დავუსვავ დამატებით შეკითხვებს აროს და მიიღებთ ინფორმაციას. თქვენ ამ ინფორმაციებით უშუალოდ თქვენ ინდივიდუალურად იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული აი ამ ინფორმაციით ტაროსგან. აი ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში ქვეცნობიერის დონეზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.